შორიდა სიხარულიძე 18 წლის ოზურგეთში ცხოვრობ ცირასაოჯახო ტიპის სახლში. შეგვიგო როგორც საკუთარი სახლი და არ მაქვს გართულება რომ აქ ცხოვრობ და არც არაფერი პირიქით მადლობა სხთი ღმერთს რომ ესეთი სახლი მომიჭა. განაცხადეს რომ კიბო აქვსო და უკვე მეოთხე სტადიაო და ვერაფრით ვერ ეშველებაო. ორი მოუკარი ამბავს, შესაძლოა ლაპარაკობენ და ბოლოს უთხარი რატო მიმალავთ თქო. ხუთი თვის შემდეგ გარდაიცვალა დედა. ამის შემდეგ მამას ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა, რის გამოც სოციალური მუშაკები იძულებულები გახდნენ შორენას საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლში გადაეყვანათ. არ არის შეზღუდული ნახვა. უბრალოდ იმ სახლში ვერ დარჩები. მუსიკაც მიყვარს, მაგრამ ყველაზე მეტად ცეკვაზე ვიყავი უფრო ორიენტირებული. გადავწყვიტე, რომ ხმებიც ზოგადად არ არის ჩემთვის მნიშვნელობა, თუ წავაგებ ან თუ მოვიგებ. ჩემთვის არის მნიშვნელობა თავარია მივიყვა პროექტში მონაწილეობა. საცხოვრობ ჟურნალობა მოკლებულ დავა. ცირა საოჯახო ტიპის სახლში. ბევრი ბავშვები ხართ? 8. 8-ნი ხართ? და შენები სად არიან? დედა გარდაცვლილი მყავს, მამა და ჩემი ძმა სახლში. კაი. აბა შენიცი. გაუშვით მუსიკა. ძალიან კარგი გოგო ხარ. შეთანხმდით ამაზე. არტისტული ხარ საოცრად. მოძრაობ, მაგრამ რაღაცა ცეკვა ცოტა დამაკლდა. იმიტომ რაღაცა ცოტა გავჩერდი, პოზა გავაკეთე, გავჩერდი მეორე პოზიცია. ძალიან მარტივი იყო, ხო? ქართულს არ ცეკვავა რაღაცას? რაჭულს. რაჭულს ცეკვე? აბა მოემზადე მაშინ და შენიცი. წავიდა აბა რაჭული. Mokle kabaro mchaki sons bom ma de sigreza ama sheni ver sadara sheni stara sigreza ama sheni ver sadara sheni stara sigreza Vamos a ver, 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 vamos a ver
მოგეწონა? ძალიან. შენ? დიდი მადლობა. მე ვიტყოდი ესე რომ იყო ძალიან მარტივი, ანუ როკენროლიც არ იყო თქვა ძირითადები ნაცეკვი, მაგრამ ისეთი მონდომები იცეკვა ეს ორივე ცეკვა. კარგი გოგო ხარ, ძალიან კარგი გოგო ხარ, მე შეესწერვარ. დიდი მადლობა. იმის უნარი რომ მთელი მაყურებელი აიტაცო. მიყვარ ხარ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. The first dance To be honest, I was not so პირველი შესრულება შორენა სიმართლე გითხრა დიდად კმაყოფილი არ დავჭი ამით. The second one was nice to მეორე ძალზედ кайსანახავი იყო. და მინდა გითხრა შორენა რომ ჩვენ თუ ჩაგვთავ ჩვენ ამ პროექტში, აი ამ დიდ შეჯიბრში, მერწმუნე რომ ძალზედ რთული იქნება სამომავლოდ. ამასთან ერთად უნდა დაიხვეწო. სივაშ კაცეთი უნდა მოიკრიბო ძალა. ძად ხარ ამისთვის. ხასარდავი ზოგა. ის ყველა ფერს. ფერს იმუშავებ. ვიბრძოლებ. შენ მომი გაფინიში. მოგეწონა? ძალიან. შენ? დიდი მადლობა. მე ვიტყოდი ესე რომ იყო ძალიან მარტივი, ანუ როკენროლიც არ იყო თქვა ძირითადები ნაცეკვი, მაგრამ ისეთი მონდომები იცეკვა ეს ორივე ცეკვა. კარგი გოგო ხარ, ძალიან კარგი გოგო ხარ, მე შეესწერვარ. დიდი მადლობა. იმის უნარი რომ მთელი მაყურებელი აიტაცო. მიყვარ ხარ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. The first dance To be honest, I was not so პირველი შესრულება შორენა სიმართლე გითხრა დიდად კმაყოფილი არ დავჭი ამით. The second one was nice to მეორე ძალზედ кайსანახავი იყო. და მინდა გითხრა შორენა რომ ჩვენ თუ ჩაგვთავ ჩვენ ამ პროექტში. და კარგი გოგო ხარ. შეთანხმდით ამაზე. არტისტული ხარ საოცრად. მოძრაობ, მაგრამ რაღაცა ცეკვა ცოტა დამაკლდა. იმიტომ რაღაცა ცოტა გავჩერდი, პოზა გავაკეთე, გავჩერდი მეორე პოზიცია. ძალიან მარტივი იყო, ხო? ქართულს არ ცეკვა ვარ რაღაცას? რაჭულს. რაჭულს ცეკვა? აბა მოემზადე მაშინ და შენიცი. წავიდა აბა რაჭული. Mokle kabarom chagi songs, bow ma de sigil de sa. Ama sheni ver sadara, sheni stana si de sa. Ama sheni ver sadara, sheni stana si de sa. Cigarmos
garbos, garbos, gaukari naira Adaktidak tamasher zikula da naira Adaktidak tamasher zikula da naira Ala gami gasa gami gami bicho gami yo Todo eko vietan suare Sorry, the Sikharulidzel, how it is, please. Ozurgachis Horo, Silasau Jahoti Bissahlish. Chayokurogot Sakotari Sahli, the Armagar Tulebaru, Akhtor of the Arts, Rafiki, Madlova Sukhti Metro, said Sakhli Monica. Ganas had a stroke, Ibu Oxodam, Uka Motrest Adio, where I prepared a shrill about. Urimok Ariam, above, so this is Labarak, and the Polos would hire at only Malat. Who did wish them there go? Garda it's harder. Amis შემდეგ მამას ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა, რის გამოც სოციალური მუშაკები იძულებულები გახდნენ შორენას საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლში გადაეყვანათ. არ არის შეზღუდული ნახვა, უბრალოდ იმ სახლში ვერ დარჩები. მუსიკაც მიყვარს, მაგრამ ყველაზე მეტად ცეკვაზე ვიყავი უფრო ორიენტირებული. გადავწყვიტე რომ ხებიც ზოგადის არ არის ჩემთვის მნიშვნელობა თუ წავაგებ ან თუ მოვიგებ. ჩემთვის არის მნიშვნელობა თავარია მივიღო ამ პროექტში მონაწილეობა. საცხოვრობ ჟურნალობა მოკლებულ დავა? ცირა საოჯახო ტიპის სახლში. ბევრი ბავშვები ხართ? 8. 8-ი ხართ? და შენები სად არიან? დედა გარდაცვლილი მყავს, მამა და ჩემი ძმა სახლში. Кай. Аба шенци. Гаушт музика. Come on.